აკეთ. მოგესალმებით. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის, საქართველოს გენერალური პროკურატურის, ევროპოლის, ამერიკის შეერთებული შტატების და ავსტრალიის სამართალდამცავი უწყებების თანამშრომლებმა რამდენიმე თვიანი ერთობლივი საგამოძიებო და ოპერატიული ღონისძიებების შედეგად საერთაშორისო დანაშაულებრივი სქემა გამოავლინეს. კერძოდ, არასრულწლოვნის ტრეფიკინგის და არასრულწლოვნის გამოსახულების შემცველი პორნოგრაფიული ნაწარმოების დამზადება გასაღების ბრალდებით დაკავებულია ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის 11 წევრი. მათ შორის ერთი ამერიკის შეერთებული შტატების, ერთი ავსტრალიის და საქართველოს 9 მოქალაქე. ბრალდებულების მიერ ჩადენილი დანაშაული 17-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დაკავებულთა შორის არიან დანაშაულის ორგანიზატორები, არასრულწლოვანი ბავშვების მშობლები და ნათესავები. გამოძიებით დადგინდა, რომ დაკავებულ ამერიკის შეერთებული შტატების და ავსტრალიის მოქალაქეებს თბილისში ნაქირავე ბინებში კონსპირაციულად მოწყობილი ჰქონდათ ფოტოსალონები და უცხოეთში რეალიზაციის მიზნით არასრულწლოვნების გამოსახულების შემცველ პორნოგრაფიულ ნაწარმოებებს ამზადებდნენ. დანაშაულის ორგანიზატორებს უკანონო საქმიანობაში 8-დან 14 წლამდე ასაკის არასრულწლოვანი გოგონების მშობლები და ახლობლები ეხმარებოდნენ. კერძოდ, ისინი აიძულებდნენ არასრულწლოვნებს მონაწილეობა მიეღოთ პორნოგრაფიულ ნაწარმოებში და ამის სანაცვლოდ ორგანიზატორებისგან 500-დან 3000 ლარამდე თანხას იღებდნენ. გამოძიებით ასევე დადგინდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე დანაშაულებრივი გზით მოპოვებული თანხის განაღდებას თბილისში არსებულ სხვადასხვა სავაჭრო ცენტრებში განთავსებულ კრიპტომატებიდან ახდენდა. პოლიციამ მოსამართლის განჩინების საფუძველზე ფოტოსალონში ჩატარებული ჩხრეკის შედეგად ნივთკიცება დამოიღო ძვირადღირებული ფოტოაპარატები, განათების საშუალებები და კომპიუტერული ტექნიკა. ასევე ამოღებულია კომპიუტერულ ტექნიკაში დისკებსა და ფოტოაპარატებში მოთავსებული მეხსიერების ბარათებზე არსებული არასრულწლოვანთა პორნოგრაფიული ფოტო და ვიდეო მასალა. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 245 მუხლის მესამე და 153 მეორე პრიმა მუხლის მეორე, მესამე და მეოთხე ნაწილებით მიმდინარეობს. რაც წინასწარი შეცნობით არასრულწლოვნის გამოსახულების შემცველი პორნოგრაფიული ნაწარმოების დამზადება გასაღებას და ორგანიზებული ჯგუფის მიერ 2-ან მეტი არასრულწლოვნის მიმართ განხორციელებულ ტრეფიკინგს გულისხმობს. დაზარალებული არასრულწლოვნების უფლებების დაცვის მიზნით ტარდება შესაბამისი ფსიქოსოციალური ღონისძიებები. სიტყვას გადავცემ ჩვენს ავსტრალიელ კოლეგას, ავსტრალიის ატაშეს, ქალბატონ ვენდის. Good afternoon. მოგესალმებით. მინდა მიულოცო საქართველოს სამართალდამცავებს წარმატებით დასრულება ოპერაციისა. ავსტრალია ყველა საჭირო ქმედებას მიიღებს. არასრულწლოვნების სექსუალური ძალადობის განდასაცავად ჩვენ მოქმედებთ ჩვენს კოლეგებთან საქართველოს და ამერიკის სამართალდამცავებთან ერთად. ამ სინდიკატის დაკავება ძალიან დიდ როლს შეასრულებს როგორც საქართველოში, ისე მსოფლიოში. მსგავს დანაშაულის აღსაკვეთად, ეს არის ძალიან კარგი მაგალითი დანაშაულის აღკვეთისა. კიდევ ერთხელ მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს სამართალდამცავებს წარმატებით დასრულებული ოპერაციისათვის. ეს იყო ჩართვა შინაგან